ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად მომწონს ის, რომ კრეატიული იდეა იქცევა რეალობად და სწორად და ეფექტურად ფუნქციონირებს მომხმარებლისთვის. მე ვარ ნინი ჯანიაშვილი, გრაფიკული და UI UX დიზაინერი. ამ ეტაპზე ვასრულებ ქილვილში UX UI-ს კურსს და პარალელურად გავდივარ ციფრული პროდუქტების ტესტირების კურსს. ჩემი მოგზაურობა ციფრულ სამყაროში გაცილებით უფრო ადრე დაიწყო. ყოველთვის მაინტერესებდა კომპიუტერული გრაფიკა, კრეატივი, იდეა, რომელიც იწყება ფიქრით და ამიტომ გადავწყვიტე ამ სფეროში მეცადა ჩემი ბედი. პირველი ნაბიჯები იყო ის, რომ ჩავაბარე უნივერსიტეტში ამ მიმართულებით, ვისწავლე, შემდეგ დამაინტერესა საგანმანათლებლო საქმის დიზაინიც ასევე, ესეც შევისწავლე მუშაობ უკვე დაახლოებით 10 წლის გამოცდილება მაქვს კომპიუტერულ გრაფიკაში და შემდეგ უკვე გადავწყვიტე ვებ და მობაილ აპლიკაციების ციფრული პროდუქტების დიზაინის შექმნა შემესწავლა. მეგობრებისგან შევიტყვე სქილვილის შესახებ, არჩევანი შევაჩერე სქილვილზე, მივიღე 100%-იანი გრანტი, თეორიულ მასალასთან ერთად გავდიოდით პრაქტიკულ გამოცდილებას. თითოეული ლექციის შემდეგ გვქონდა ქვიზები, რაც ხელს გვიწყობდა, რომ ჩვენი ცოდნა შეგვემოწმებინა. გვქონდა ვორქშოპები, სადაც ლექტორი გვეხსნიდა დეტალურად ყველა გაურკვეველ ნიუანსს, რაც შეიძლება ყოფილიყო ლექციის მიმდინარეობის პერიოდში. დატვირთული რეჟიმის გამო ძალიან მომწონდა ესეთი მოქნილი გრაფიკი, რადგან როდესაც ვთქვათ ვერ ვესწრებოდი ლაივ სესიებს, შემეძლო გადამეხვია ჩემი ლექცია, მომესმინა თავიდან, ასევე ეს მეხმარებოდა დავალებების გაკეთებაშიც, რადგან შემეძლო თან მომესმინა და ნაბიჯ-ნაბიჯ შემესრულებინა მეც იგივე ეტაპები. კურსის ფარგლებში ვისწავლე აპლიკაციის თავიდან ბოლომდე აგება, აპლიკაციების რედიზაინის შექმნა და ასევე სხვადასხვა რთული ფუნქციონალის აგება, მაგალითად ფინანსური აპლიკაციების შექმნა, რამაც ძალიან დიდი გამოცდილება მომცა. გამოცდილება მქონდა მანუალური ტესტირების, მსურდა შემესწავლა ასევე ავტომატიზირებული ტესტირებაც და კურსის ფარგლებში მომეცა ამის საშუალება, რომ ორივე ტესტირების ტიპი უფრო დეტალურად გავიარო და დავხვეწო ჩემი ნიჭი ამ მიმართულებით. კარიერული ზრდის დავალებებიც მქონდა. ერთ-ერთი დავალება იყო რეკრუტერთან კომუნიკაცია სწორედ აქედან დაიწყო ჩემი და სქილვილის თანამშრომლობა. დაახლოებით 2 თვეა უკვე, რაც სქილვილში ვასწავლი რასტრულ გრაფიკას. მოგესალმებით. დღევანდელი ლექციის თემა იქნება კლიპინგ მასკი, ჩამოსაჭრელი ნიღბის შექმნა. ეს არის ერთი ფენის გამოყენება დანარჩენი ფენებისთვის ნიღბად. ეხლა ავხსნათ ფუნქციური ნაწილი, ხოლო შემდეგ გავაკეთოთ დავალებები. პირველ რიგში ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ეს არის ჩემი პროფესია, იმას ვაკეთებ, რაც სიამოვნებას მანიჭებს და ასევე, როდესაც ჩემ ცოდნას ვუზიარებ სტუდენტებს, შემდეგ უკვე ვხედავ ამ ყველაფრის შედეგს მათში, ვეხმარები ამა თუ იმ სქილების ჩამოყალიბებაში, რომ უფრო ეფექტურად და სწორად გაითავისონ მიწოდებული მასალა და პრაქტიკაში კარგად გამოიყენონ. მსურს, რომ ისევ ვასწავლიდე გრაფიკას და ასევე მინდა, რომ UI UX მიმართულებითაც დავსაქმდე საინტერესო კომპანიაში, სადაც ჩემ კრეატივს და იდეებს განვახორციელებ ციფრული პროდუქტების შექმნისას.